გამებით გუშინ საზოგადოებრივ გაეცნო გამოქვეყნდა სოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული ადამიანის უფლების დაცვის და ჟურნალისტების დაცვის ორგანიზაციების ერთობლივი მიმართვა საქართველოს პრეზიდენტზე სალომე ზურაბიშვილზე. ამ მიმართვაში უპრეცედენტოდ მკაფიოდ და უპრეცედენტოდ მკაცრად არის საუბარი იმაზე, რომ პრეზიდენტმა დაუყოვნებლივ და უპირობოდ უნდა გაათავისუფლოს ნიკა გვარამია. Ეს ხდება ერთი წლის შემდეგ, რაც ნიკა გვარამიას დაპატიმრებამ დიდი დარტყმა მიაყენა ჩვენ პერსპექტივას მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Ეს ხდება შუალედური შეფასების წინ, რომელიც იქნება მაისში, რომელიც პირდაპირ გავლენას იქონიებს ეხლა ერთი წლის თავზე ჩვენ ევროპულ პერსპექტივას. ევროპულ პერსპექტივასთან კავშირი წერია ამ წერილშიც და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ არ გათვალისწინება მსგავსი ორგანიზაციების მოთხოვნის იქნება კიდევ ერთი ძალიან დიდი დარტყმა ჩვენი ევროპული მომავლისთვის. დღეს პრეზიდენტს აქვს კიდევ ერთი დილემა და კიდევ ერთი არჩევანი. ისევ წავიდეს ქართული ოცნების მიმართულებით და დაუპირისპირდეს მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტულ საერთაშორისო და ადამიანის უფლებების ორგანიზაციას, თუ მიიღოს ქვეყნისთვის სასარგებლო გადაწყვეტილება და შეიწყალოს ნიკა გვარამია. ეს არჩევანი მასზეა. Ეს პასუხისგებლობა მასზეა. Მე არ ვაპირებ თხოვნებს და მიმართვებს მასზე, მან ეს ძალიან კარგად იცის, მაგრამ მე მინდა მიმართო ყველა ორგანიზაციას, ყველა პარტიას, ყველა ადამიანს, ვინც დღეს ზრუნავს ამ კრიტიკულ მომენტში ჩვენ ევროპულ მომავალზე. დღეს არის ისევ კონსოლიდაციის და მოქმედების დრო. იმიტომ რომ ჩვენ თუ დაველოდებით, როგორ ქართული ოცნების სხვა ნაწილების შემდეგ ეხლა პრეზიდენტი დაკავდება ჩვენი ევროპული მომავლის გათელვით, ჩვენ დავკარგავთ ისტორიულ შანსს. Ჩვენი კონსულტაციები გრძელდება ყველა ორგანიზაციასთან. მთავარი მოქმედი პირი, ინიციატორი ეს არის ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობა, რომელიც არის ძალიან აქტიური ამ საკითხში და ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ მზად ვართ ყველანაირ მოქმედებაზე იმისთვის, რომ არ დავაგვიანოთ ჩვენი ევროპული პერსპექტივის დაცვის საკითხში და გადავიდეთ კონკრეტულ მოქმედებებზე. იქნება ეს აქციები, იქნება ეს პროტესტი, თუ სხვადასხვა ფორმა, რომელმაც უნდა შედეგად გამოიღოს ნიკა გვარამიას შეწყალება. Და ბიბისის საგამოძიებო ფილმზე რა სიტყვით ხედავთ, ხო არა, კეზერაშვილის სავარაუდო დანაშაული? კეზერაშვილის სავარაუდო დანაშაული თუ არ დანაშაული და მე ვიტყოდი საქართველოს მთავრობის სავარაუდო დანაშაული ძალიან კარგად დადგინდება საერთაშორისო განსხვავებული საქართველოს სასამართლოსგან, განსხვავებული საქართველოს გამოძიებისგან ინსტიტუტებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ქართული ოცნებისთვის ძალიან დიდი დარტყმა. მადლობა. მადლობა.